საქართველოს პრეზიდენტი 90-იან წლებში დასწრეში. და ვინ იყო მერაბ კოსტავა? მერაბ კოსტავა საქართველოს ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ასევე ზვიადი გამსახურდიას პერიოდში. ჩვენი პრეზიდენტი. ვინ იყო მერაბ კოსტავა? მერაბ კოსტავა? ეგ არ ვიცი. საქართველოს პრეზიდენტი. და მერაბ კოსტავა ვინ იყო? მერაბ კოსტავა ეგეც პოლიტიკოსი იყო ზუსტად არის. ვინ იყო ზვიად გამსახურდია? ივატონო საქართველოს პირველი პრეზიდენტი. და ვინ იყო მერაბ კოსტავა? მერაბ კოსტავა იყო საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი საზოგადო მოღვაწე და ერთ-ერთი ყველაზე დიდი მამულიშვილი. ვინ იყო ზვიად გამსახურდია? პირველი პრეზიდენტი იყო. და მერაბ კოსტავა ვინ იყო? ბიჭო. საქართველოს პრეზიდენტი. და მერაბ კოსტავა ვინ იყო? აგრეთვე ანალოგიურად მონაწილე. ერთ პერიოდში მოღვაწე პოლიტიკოს ქართველი. ზვიად გამსახურდია იყო საქართველოს პირველი პრეზიდენტი. ვინ იყო მერაბ კოსტავა? მერაბ კოსტავა ვინ იყო თიკა? აი, მახსოვს. პირველი პრეზიდენტი. ვინ იყო მერაბ კოსტავა? არ ვიცი. პრეზიდენტი. ვინ იყო მერაბ კოსტავა? მერაბ კოსტავა იყო ომის გმირი. ზვიად გამსახურდია საქართველოს პრეზიდენტი. მერაბ კოსტავა ვინ იყო? ბუშენი. მერაბ კოსტავა? მეორე კოსტავა არ ვიცი. პირველი პრეზიდენტი. ვინ იყო მერაბ კოსტავა? საქართველოს პირველი პრეზიდენტი. ვინ იყო მერაბ კოსტავა? საქართველოს მთავრობაში იყო ზვიად გამსახურდიას დროს. ვინ იყო ზვიად გამსახურდია? როკაცრავად. საქართველოს პირველი პრეზიდენტი. ვინ იყო მერაბ კოსტავა? მერაბ კოსტავა ერთიანი გამათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერი. საქართველოს პრეზიდენტი. ვინ იყო მერაბ კოსტავა? საქართველოს პირველი პრეზიდენტი. ვინ იყო მერაბ კოსტავა? ნუ მისი მარჯვენა ხელი ეროვნული გმირი. ვინ იყო ზვიად გამსახურდია? მერაბ კოსტავა, ქართველები რო იყვნენ ეგ ვიცი და რა შეიძლება არა.